არაჩვეულებრივი ჩვენაცვალია, ჩვენი მხრიდან არის და რა თქმა უნდა კარგია, მე ვგრძნობ რომ აქედან ძალიან მაგარი რამის გამოყვანა შეგვიძლია. ანკა რამდენი ფერი უნდა გაიჩეროს ეს? ეს ხო გამაღიარებელია და რამე დებილობა. რაბა, შეგიძლია რომ მელირების ფონდში გაუკეთო? აქ ყრია და სულ ერთ ფერში რო არ იყოს რა, ისე გარდამავალი რო იყოს. წვერიცო რა, წვერიცო. წავიდა რაბა ზერს კაცი. და რაღაც სხვანაირად დაკეთე, მე არ უდგომ. ფერად. მაგრამ არ დაურძება ამას. კარგია, კარგია. გამაღიარებელით რა არ დამიჯდება. კარგია, კარგია, გაჩერდი ეგრე. ეს ხო და არ გამოძრავდე თორე დაცვავ. აკა, ეს ხო და სად მიკეთებ ბიჭებო? აბა სად გეკეთე? ძირებიდან მოტევი. ხო, ეს ძირებიდან აი ეს ფერი. ოპა, ემო მოდის, ემო. ემო, რა ვქნათ ეხა მოგიყვანოთ კატა? აი ეხა რო არ გქონდეს შეღებილი მაგრა გამიტყდება. მოიხსენი რა. გადაატყავებ სასაფლაოზე? რომ მოდი. ოპა, სტილისტიც მოვიდა. სტილისტიც. კაი, მიდი ბიჭო, კამერებში მოიხ. ზოგადად ხო. პროფესიონალს უნდა ერგოთ მეგობრებო. აუ, არ მეცინება. კარგით? კარგით. აბა ვნახოთ. მოიცა, აი, რაბა- რამე მოვხონოთ. მე დას გეფიცები? რამე გუა მოვხონოთ. იმენა? ესე ჯერ არ აი შეგიღებია. ეხა გეტყვით რა. არა, არა, მართლა. იმაზე სიმპათიურად გამოიყურებოდა, გამოიყურება ვიდრე გამოიყურებოდა. ერთი წამი. მართლა? გარანტიას იძლევ. მიდი ეხლა. და, დავაი. დავაი. სამი, არაფერია. ორი, ერთი. ძმა, ლესბოსელი. არა, მაგარია შენ ჩემა. სლოვა. ვაფშე არ არის ასეც ძალიან არა, ძალიან მაგარია შენ ჩემ. ბიჭო, ეს წაბლის ფერია, ხო მაგაზე და. მაგარი ფერი დავასვი ძალიან, ძმაო. კი, კი. შეიძლება შეჩემა. მართლა უხდება შენ. მართლა უხდება, რა ვთქვი აბა მე. არა ძალიან ნო, რა გადაჭრელებული ვარ. კო, შემომხედე? უკან არა აქვს. კნო, შემომხედე? არა, მაგარია შეჩემა. აბა რა გაცინებდა? ხო სხვა ხარ შენ. არა, ძალიან მაგარია. მელირების ეფექტი აქვს თან. ხო. ხო, რავი, მე მომეწონა. რავი, ანუ ძალიან კაია. თავს გადავიპარსავ და რაღაცები არ გააძრო, გიხდება. ხო, არა, გიხდება მართლა. ხვალ არ გადავიპარსავ. ბიჭო, სიბრალეში ეგრე ძალიან არ გეტყობა. აუ ხვალ იქნება, ხო მზეზე ბევრად გამ. ხო, მზეზე ბევრად ეფექტური იქნება. პროფესიონალი ვარ, რო ვიძახი ბიჭებო, დამიჯერეთ რა. არა, კარგია, კარგია. ბიჭო, რაც ეხატა იმას ეხლა ზუსტად დასვა ფერი. ერთი ერთში დავასვი. ვითოს ფიცავთ მაგა არ ხდება. შეჩემა. ბიჭო, რაბან, აი აქ ცოტა მეტი მოგივიდა ეხა რასაც უყურებ აი ამას. არა, ნახე ეგ გათვლილი მქონდა და ჩანახატში მქონდა. არა, მე რაც გთხოვე რომ ესე ნახე ცოტა ისე. მელირებასავით გავუკეთე. აა. მან პარკი იყო უფრო მაგრა შემოხვეული უბრალოდ. ვა. ნო, არა, კარგი ხო. ბიჭო, არა, კარგია. აქედან ძალიან კაია. ერთი ორი შეღებოა და იმენა. ერთი კოლოც ხო დაგშავთ კი, კი, ხო, არა, რა ის ერთი კოლო. არა, ამას გამოვასწორებთ, კნო, ანუ რაბან, უფრო ღია ფერი რომ მივცეთ, ხო? ხო, ხო, ბაზარი. რაბან, მე მზად ვარ რომ ის ჩემი სავარცხელის დავთბო, ანუ არა პრობლემა, ძმა, მანქანაში კიდე მაქვს წვერი სავარცხელი. სავარცხელი. ისე შეჩემა. ჩემი სავარცხელი. ბიჭო, მე არ ჩანს ფერიო, ნამდვილად. არა, არ შეიძლება არ ჩანს ისე რა. აა, მოიცა? ეხა განახებთ. გაიცა ხო? აი, ის დაანათე. რიჟა არა და რაღაცეები მომდის, ხო? ჟატენს თუ რაღაცას ეძახიან ამ ფერს. ჟანგისფერი. ჟანგისფერი, ხო, აი ჟანგის ფერზე შეიღება რა. ჟანგისფერია სოფელი. საშინელი ფერი. არა, კაი არის. კაი არის. კაი არის, კაი, აბა, გახარ, კაი. ყველა აი მაგალითად ეხა ის პერიოდი არის, რომ ეროვნული გამოცდები და რაღაცები იწყება. სასაცილო იქნება. დამთავრდა. ხო, არა. დამთავრდა დაჟე? აუ, არა მგონი. ხო არა. არა, იწყება. აი ის წინა წლის დამთავრდა. წინა წლის დამთავრდებოდა ერთი წელი გავიდა შე. რა გგონია რომ ესე გრძელდება? ეს დეკადა? დეკადა გრძელდება მე მახსოვდა რომ ვიღაცებმა ჩააბარეს. არა, არა, მაისი რომ ივნისი რომ ბიჭო, კი, შარშან კი ჩააბარეს. აუ, ჩვენ დაბადების დღე მოდის, როგორ დაგა. კვარტლით ზომავ, ხო შენ როგორც ხვდები, ანუ წელს. ჩაარჭერე. მაინც რა, რაღაცნაირი ფერია, მე მგონია რომ ქერა უნდა ყოფილიყო. ჟანგია, ხო. ვერ იქნება ქერა. აი ის დაველოდოთ და სხვანაირად გამოჩნდება აი ისზე. და ისზე სულ სხვანაირია. აი ის დაველოდოთ, აი ის და სხვანაირად გამოჩნდება აი ის. ხო, ხა როგორ გადაწყდა მაგ სახელის მოფიქრება? მოპარებზე რა. ძალიან ბევრი იფიქრა. ანუ მართლა ბევრი ვიფიქრე. რა კავშირში არის კონტენტთან, მე ვერ დავაკავშირებ. რაც მიფიქრია მამე თქო. ხო. და გეფიქრა მერე ორი წამი შენ. შენ რა შუაში ხარ YouTube-თან ანუ? არც მიფიქრია შენზე საერთოდ. სახელი არ ბიჭო, ჩექ-ინიდან ჩექ-აუთამდე არის რა ისტორია და აა, всё, ясно. რომ მიდიხარ იმ სასტუმროში, ანუ ხო შუა დღეს გაქვს ჩექ-ინი, ასე ვთქვათ. შუა დღეს გიღამდება. ორივე შეჩემ. ხო, ანუ რომ მიდიხარ 12-ზე 2-ზე. ხო და რომ მიდიხარ, გიღამდება გიღამდება და დილით საუზმობ და გამოდიხარ. ბაზარი არა. მე დავარქმევდი, სადაც მიღამდება, იქ მითენდება, თუ როგორ არის? ვა, ამან რო ეს ღარიბული ბეღელური თემა. პავლიკას სადაც მიღამდება იქ. სვამ და ქეიფობ ეხლა და. პავლიკას იმან მითხრა დაისიდან აისამდე გრძელიაო და სადაც მიღამდება ერთიანი. ყოფილიყო მაგას შეთანხმება. თუ არა, ერთიანი უნდა ყოფილიყო, მაგრამ აი დაისიდან აი რომ სადაც მიღამდება იქება იქ მითენდება, როცა შუალედში დუქანი რაღაცა ხო. უნდა არა, ერთი, ანუ კალას ვეთანხმები მაგ ამბავში. გალაქტიონ. ეგეთი ტემპი კალას ეთანხმები, ხელა 10 წელი YouTube-ზე ვარ ბიჭო, ორი დღის შემოსვლები არა, შენ არ მაგას არ გეუბნები, კალას ვეთანხმები ამ ამბავში, რომ ერთი მოკლე რაღაც სახელი ჯობდა, იმიტომ რომ კობახა მინდა რომ ბევრად აი, ანუ კობახათი წამოვწევ, მაგრამ არხის სახელი მინდა რომ დაისიდან აისამდე იყოს რა, ის და დარჩება და კობახას მე ნელ-ნელა წამოვწევთ წინ რა. გასაგებია, იმიტომ რომ სიმაღლეში ვეღარ ავწევთ. და წინ წავწიოთ. სახელი. საჩო ურტყა, საჩო ურტყა, საჩო ურტყა. ჩემი აზრით ხო სიმაღლეში ვეღარ ავწევთ და წინ მაინც წავწიოთ. ვა! როგორ სალო, კაი. ანუ უმარტივესია შეჩერება. ეს მე მგონი მართლა გამო. ბათუმიდან ეს და სო, ანუ უმარტივესი იყო. მე კიდე ვეუბნები რომ მარანში ვარ მეთქი მარანში თქო და მარანში რო მოდიხარ თუ ქეიფობ და მაგის მე დავატირე ბიჭო. მაგაში ვინ არ როგორა ო მოდიხარ თუ ქეიფობ თუ მაგას მოიხსენი ბიჭო ვინ ბაზრობს მაგას? მამა ეს მე შენ ისი ხმა. მე მიგიღე. ჭატურია? სტილისტი რა მაგრა უტრაკებს იქიდან საკუთარ თავი მიიღე. რა ლამაზ ხო არ ვიჯდები ბიჭო მოდი. როგორა საკუთარ თავი შეიღო. მოდიხარ თუ ქეიფობ თუ მაგის გინდა ფენი? აა, გაჩოველი თუ როგორ? გინდა ფენი? დინგიზა რეკოს ბატონი დინგიზა და სადა ხართო კაცო სადა ხართო და მე კიდე ვეუბნები რომ მარანში ვარ მეთქი მარანში თქო კვლავ შევალ ცოტას ვიტირებ და დამოვალ. როგორა ო მარანში არა ვარ. ქეიფობ თუ მოდიხარ თუ მოდი! შეახე და არ შემარცხვინო ეხლა. და დაინახა? მოდი მითხარი რომ წყალს სვამ. ჰა? იმას შვება, ივლებს. აიხედე. ეს რაღაცა მოკლედ რთული პერიოდი მაქვს რა, ძალიან ცხოვრებაში. ისევ თუ ძველ არა, ძველს ვყვები ეხლა. მარტივად ეხლა შეიძლება არც ეხლა არ ვიყო, მაგრამ ხო. შენ გინდოდა ბიჭო, ვარჯიში სახლი გუნდიშა მაკითხავს დილით, ჩამოდი, წაგიყვან, მოგიყვან, მაბანავებს. მე დუშში ვერ შევდივარ მარტო, გუნდიშა მაბანავებს ესე რომ. ფარდის კითხელები აქვს შემოყოფილი? კი, და წაგიყვან, მოგიყვან, გარშე და ყოველ დილა ეგეთია ჩემი, რომ აი მართლა ძალიან მიჭირს და ერთ დღესაც მოვდივარ სახლში და ლუკამ მოიტანა გიტარა. რა კვრა უნდა ვისწავლო? ხო, მეთქი, ახალ წელს ვთქვი, რომ შენ უნდა გესწავლა? არა, ახალ წელს ვთქვი, რომ მეთქი, დაკვრა უნდა ვისწავლო მეთქი, იმიტომ რომ როდესაც ვერ ვიყავი კარგად რა, ჩემ ბიძაშემთან ხვდებით ხოლმე ახალ წელს ყოველთვის და რო ვხედავდი რომ ადამიანებს ძალიან ენერვიულებდა ჩემი მდგომარეობა, ვთქვი რომ აი ეს თემა ეხლა მეთქი რაც არის აქ რა, რომ ყველა ჩემზე ნერვიულობს, მინდა რომ მომავალ წელს ორი რაღაც დავთქვი, რომ მეთქი ერთი რომ ბეტმენის ფორმით უნდა შეხვდე ახალ წელს. ერთი იყო ეს. მე არ ვიცოდი. მეც არ ვიცოდი ეგ. და მეორე იყო ამ წელს ხვდები მეორე იყო გიტარა, არა, მეორე წელს ახალ წელს გიტარაზე უნდა უკრავდე თქო რა, ანუ შემდეგ ახალ წელს. ბეტმენის ფორმას გამოგიტარა. თქვენ რო ესე ნერვიულობთ ჩემზე მეთქი მეორე ახალ წელს მაქსიმალურად უნდა ვეცადო რომ გიტარაზე უნდა დაუკრა თქო რა, რამენაირად თქო. ხო და ერთ-ერთ ვარჯიშს ვენ მოვდივარ, ნო, დამახვედრე რა გიტარა გიყიდეო შენო. მე გუსტადო კარგი გიტარაა. ამდენი W კომენტარებში. არა, კნო. ჯერ არ ყოფილა და კნოს რო გავუსპამოთ. იმიტომ რომ კნო რამდენსაც ნერვიულობდა მართლა ჩემ ამბავზე და გუნდიშა და ჩემი ბიჭები არის ყველა, რავი ანუ მართლა გისურვებთ ყველას ეგეთ მეგობრებს, ეგეთ ოჯახს და ყველაფერს საერთოდ. ნუ მე დავჯექი და მეცადინეობდი რაღაცებს და რაღაცები რაღაცა შემოგესწავლა. ეხლა ცოტა დალეული ვარ, მაგრამ უყურე? თვითონაც ახალი ამბავია. მაინც. ე. ანუ თქვენ რო გგონიათ რომ გიტარა ტყუილა იყო, ა? მე შევუკვეთო რომ მეთქი მომიტან რაღაც უნდა დაუკრავ. არა ეხა ისიც გონიათ რომ ჩვენ ვერ უკრავთ ვერავინ და მაიმუნებს. და უცებ რო აღვიძო რომ ყველა რო უკრავთ. ე ბიჭო რას ამბობ? კნომ მომიტანა გიტარა და ბენდი რო ვართ. კნომ გიტარა მაჩუქა როგორ არ ვისწავლო მეთქი რაღაც ელემენტარული ხო და დავიწყე სწავლა. მიდი როიალი გამოიტანე ცოტა. გამოაგორე. მაგრამ თან სიმღერა მე მიმატე გეხვეწები. აცავი. სიმღერა. სიმღერა არ იცის. რა არ იცის ბიჭო, ჟრუანტელმა წამიკრას მიდი. ჟრუანტელმა წამიკრა. წავიდა, მოიცა. ერთი წამი, სანამ დაიწყებ. რაბანა ვის ღირპეშება იქ? რაბანა, რა რა ხდება? რამე ხო არა დიდი არი ხო არ გაქვს? რა არის ჩემი? ის ბაყაყი ხო არ ამოვიდა ბასეინიდან, შეშო, ხო არ ამომაღალეო. ვინმე ხო არ არის? ხო არის. რაბანა ჩაწუწკა. რაბანა ნაკვერჩხალს ეკაჩაებოდა შეჩემ, შენ. რა რა დაიფერფლე ძმა კაც. იყურებ აქედან სიმონ. მოკლედ, რო იცოდეთ რა, არ ვამბობდი რომ დაკვრის სწავლა დავიწყე რა, იმიტომ რომ არ მინდოდა. ანუ ეს ყველასთვის სიურპრიზია ეხა ამათთვის. აუ მე გვაიდე! ამათ იცოდნენ. ანუ მთავარი არის ის, რომ როდესაც არ ხარ კარგად, არ ვამბობდი ბოლომდე რა, როცა შეგიძლია რომ რა ნულიდან განულდები და რაღაც იწყებ, მაგ დროს არის კარგი საშუალება რომ რაღაცები ისეთი გააკეთო, რაც იქამდე გინდოდა და ვერ აკეთებდი. ამიტომ ჯობია რომ რაღაცა კონცენტრირდე და დადებით ყოველთვის. რა თქმა უნდა ძალიან რთულია. არ არის მარტივი, მაგრამ რაღაც ახლის სწავლა არ არის ცუდი ვარიანტი. მაგრამ ბოდიში, თუ სადმე გიტარას რაღაცა პრობლემა დაინახეთ, რომ ხმაზე აქვს რა, აი იქ ტიპი ზის, რომელმაც კედელს შემოალეწა გიტარა რა და რო იცოდეთ. ხო, შევამ სხვათა შორის ჩემი სახლი გააფუჭა. ჯონ სენაო და შემოალეწა გიტარა გამზაზებული ვიყავ და. ხო. უბრალოდ უნდა მიეწოდებინა ხო? ხო, ანუ უბრალოდ უნდა მიეწოდებინა და ჯონ სენაო და შემოალეწა კედელს. და თუ დააკვრევინებ, დოდესმე კაი იქნება. არა, დაუკრავ, მაგრამ მე მინდოდა დამაყვე. რა თქმა უნდა. დარწმუნებული ხარ რომ მე ვარ. ხელით აღევი. ტუნერზე გასასწორებული. Saw you dancing in a crowded room. ეს კი აქ რა მარტივი მე მგონია რომ რაღაც ქართულ უმერავს ხო და იმერა. ხო რა ქართული ჩემი ბერე. ერთ-ერთი პირველი რაც ვისწავლე იყო ვიქენდი რა. ეგ შენი პირველი პრობლემებია ქართული დამიქარე რაღაცა. კაი ქართული დაუკრათ. ხო რა. გულმართალი კაცი მიყვარს სიკეთის ზიდათებული მეგობრისთვის ზად და ხიდად გადებული. არაფერი არ მიყვარდა სიმღერის და ლექსის გარდა. მეგობარი მე ყოველთვის გვერდით მყავდა. მე დამიჯერეთ რომ სიცოცხლე მისთვის მინდა ვიმღერო და სიყვარულში დავიკარგო მე. რატომღაც მეძახიან უდარდელასო. უდარდელასო. აბა, შენი მინუსი რა არის ეხა იცი შენ არ მიეშვი იმაში ოთახში დაკვრას რა. აბაზანაში ბიჭო აბაზანაში რო ეშვიე იმის არა ფარდის არა არ არ გამოვიტანოთ. არა მე დიდ ავტორის წინაშე არ დამიკრავს არა. არ არის დიდი აუდიტორია, კაცი გამოწია 3000 კაცია. რა დიდი აუდიტორია ესაა 3000 კაცი. რაც ვაპირებდით ამ პირველი სიმღერა იყო ეს რომელიც დავიწყე სწავლა. რა მოდი იმას დავუკრავ მაინც რა. მიდი. რა. მართალია ცოტა ფხიზელი არ ვარ და მე შეიძლება რაღაცები, მაგრამ არა უშავს. მე ვიცი? ჩვენც არ ჩვენც ვერ ვინ გამოიცა რომ რას უკრავდი პირველად? გულები გაგისმენს. არა. კი ბატონო, წავიდა. როგორ ეჭვის თვალი მაკვირდება? რა არის? Saw you dancing in a crowded room. You look so happy when I'm not with you. When you saw me catch you by surprise. Single tears. გუნდი არა იდა ფოს არის ვაკაცია. I don't know პროექტის ვაკაცია რო ყავს. I run away. ეგ შენ აკეთე ხოლმე. აი ეს დედა აი მაგას ვაკეთებ რა ვიცი ძმაო. ანუ ეგ დაჟე ორიგინალში ვერ აკეთებენ ეგრე, მაგრამ მე რო ვაკეთებ შე. ორი ბიჭი დაჯიხია. აი რა. არა, ვერ ვქაჩავ მართლა. აი მაგას აკეთებ შენ? ხო. არა, სხვა რაღაცებიც ვიცი შენ. ოკეი. მაგრამ უს მე ვაკეთებ. კობახა უს. შენ რო წახვიდე მეც ხო სტუმარი ვარ. ვფიქრებ რომ ეძინება. მოიცა ხა მაგავწმინდა დაეგდე ბიჭო ადგილზე კაცო. ელოდებია კაცო. თავიდან. კობახა ბიჭო რა ბენდი გავაკეთოთ. ანუ უზე ვარ მე. ხარ შენ? აქაც ერთი და ხო მაღლა დაწერენ ჩატში თუ რამეა. ხო. მე რო იმაზე ვიყო ვაბ დიბ დაბ წავიდა? ბენდი გავაკეთეთ. სამი. წავიდა თავიდან. დავაი. წავიდა. Saw you dancing in a crowded room. You look so happy when I'm not with you. Then you saw me catch you by surprise. Single tears start falling from your eyes. I don't know why I ran away. I make you cry, babe. I ran away. ლავანა მიდიოდა. მე მგონია რომ შეიძლება YouTube-თან აღგვეყოს იმდენად იდეალურად ვასრულებთ რომ ეგ რომ არ მოვიდე. ხო, ანუ მგონია რომ კოპირაითი მოვა, იმიტომ რომ ესე ანუ ეგონება რომ ჩართული გვაქვს შეჩემა. You could have tell me that I broke your heart. You could have tell me that you fell apart. You know ask me what I never meant. I just pretended like you didn't care. ყურში რატომ უმღერებ? ხო იღება შეჩემა. I ran away. ეგრე. I make you cry, babe. I run away. Ooh, take me back, 'cause I wanna stay. There are tears for another. I realize I'm about too late, and you deserve someone better. Save your tears for another day. Oh! Save your tears for another day. შეგლებია სიმღერა შეგარმაგულო. გამაჯვეხე. You think that I was always stay. Said some things that I should never say. Yeah, I broke your heart like someone did to mine. And now you're lonely for the second time. I don't know why I ran away. Ooh, I make you cry and run away. Take me back, 'cause I wanna stay. Save your tears for another. I realize, ბოდიში. I realize that I'm too late, and you deserve someone better. Save your tears for another day. Ooh, save your tears for another day. დავაი. I don't know why. წყაროზე ჩაგიყვან. ქალაი სიტურფე. ბოდიში. ვა. ამოხედა რა პანაში ამოხედა. ბრავო, ბრავო, ბრავო. რავი ძმაო. მალადეც. რაც ეხება ქართულს ლევან ძალიან კაი იყო შენზე ეს იმენა ბექები ვარ რაო. ბექები. ქართული ბექები ვარ იმენა. ბექენდი ვარ. შემდეგი არჩევნებისთვის ვემზადები აი ასე მეგობრებო. აბა. უ იქნება. ოპა, ეგ. აბა ოღონდ ეგ არ დაგეკრა რა. აბა რა. აუ, აბა რა, იცი რომ მიყვარს ხო? მიდი. ერთად. აი ტექსტი ეს იქნა ის გააზრეს. ერთი ძმაკაცი მთვრალი რო გავხნევ რო დავწოვდა. ხო, რა ბარ? კარგი ხო, გავჩერდი ეხლა რა. რაღაცა რა ბარ ერთ წამს. არ შეიძლება თქვენთან ერთად ვიჯებო ეს ქუთაისის ვიდეო რო ქუთაისის ვიდეო რო გადავიღეთ. გუნდიშა მეუბნებოდა რომ ეს დავამუღამეო და დავამუღამე. ხო, მაგრამ იქიდან მე არ მინდოდა. ხო, მაგრამ იქიდან ხმა წავიდა. რა ქვია მაგ იმას რა ქვია ბენდს? რაზბერი? ბენდს რა ქვია? ტექსტი უნდა ჩავთვალო, თორე არ მახსოვს თავიდან ბოლომდე. აუ, აი იქ ხო ახსოვდა ეს არის ჩემი პირადი პრობლემებია. ურსა, ურსა, ურსა. ტექსტი არ ვიცი პროსტო. ცოტა ჩართავს ეხლა. დავაი, ის გვინდა. ხო, დავაი. და ამის შო, მე და პავლიკა მზად ვარ. აა, დაჟე? წავიდა? მოიცა? ამის შემდეგი. გული მის მწერს გაღოყურება გაღრიდანა მეუბნება გიხარ როდეს ქალი ნახე ლერწმიდანა რომ იყურენ ვიბადები ვიბადები თავიდანა გოგომ შენი სიყვარული არა მოვა და გულიდანა. მაგაზე მე ვარ. მაგაზე მე ვარ. გოგო მე შენი სიშორე კალია ვარდიდანა გულიდან ვერ მოგიშორე კვდები ბიჭი დარდიდანა. რაღაცა ურე. რა უშველო ამ გულს ვერ მარათონე დავაგანა. შენ ვისწავლე ჩემო გოგო სიყვარულის განდაგანა. ჯერ არა. არა, შენი გამოსვლა ბოლოსაა. ტექსტი არ გოგო ეგ შენი სიშორე კალია ვარდიდანა გულიდან ვერ მოგიშორე კვდები ბიჭი დარდიდანა რა უშველო ამ გულს ვის მιμართონე დავაგანა შენ მასწავლე ჩემო სიყვარულის განდაგანა. ზეცამ შენზე მიგანიშნა ელვითა. ზღვა მიამბოვა და სიდანელვითა. ჩემი გულის შენ სიყვარულს აპირებ. გუნდის ეხლა ეფერება შენი სულის ნაპირებს. ბრავო, ბრავო. მე რისთვის ემზადება? ბრავო! აბა რა! ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. შეთევ! გუნდიშ! მადლობა, ჯერ არ ვიცი. პროსტო უნდა გაკოცხოთ რო. იმასთან კარგად რა. შემდეგი წლი. კალა. აი ქართული სამღერი ჩაგიგდებ სიას რა, სასწავლი. მე ვისწავლი? მე პირდაპირ ვდეფ ვისწავლი. კალა, ეხა მეგრელი ანტონიო ბანდერასი რო გაკეთე. Soy un hombre mi honorado. აი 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 აი. ცაში ახედე და უკარიო, შეკვეთები წამოვიდა და მე მგონი რომ ყველაფერი იქნება და ვაცადეთ არ არის. აუ, გუნდიშა. კალა რა ცოტა ძალიან არ ვიცი რა. ძალიან ნიჭიერი კაცი. ბიჭო, ძალიან თვალე რომ მე ეს ისწავლე მეთქი ძალიან მინდოდა რომ ეს დაეკრა და არა, აქ ეწერა და დავეთანხმე. ცალსახად ძალიან ნიჭიერი კაცი ხარ.